ანთიმოზ ივერიელის ლოცვა ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის მიმართ. ჰოი შენ ყოვლად წმინდაო ქალწულო, მოგხედე ჩვენ უფლისა მონებს. ეფერე ძესა შენსა და სამყაროს მსაჯულსა თბილი ლოცვებითა შენითა, რათა გვიხსნას ყოველი მწუხარებისა და განსაცდელისაგან. დავით არცა ღვთაებრივი ძალით მყისიერად ერთად შეკრიბე მსოფლიოს ყველა კუთხიდან საქადაგებლად ვლენილი მოციქულები შენი წმინდა სხეულის გალობითა და ლოცვებით გასაცილებლად. ასევე შეკრიბე ამასოფლისა ამაო ცხოვრებიდან განბნეული ჩვენი გონებაც. შეკრიბე და განგვინათლე, რათა მარადის ვადიდებდეთ და ვაქებდეთ ღმერთსა. ხოლო შენ, როგორც ჭეშმარიტად ღვთისმშობელს, გიგალობდეთ ღირსებით ანგელოზებრივ სიტყვებს. გიხაროდენ, მიმადლებული. უფალი შენთანა. ამინ.